Paneri parlamentze da pirovnebis kultis mcdelobe Saakashvili khelakhla ashenebs kveqanas tsartsera sakartvelos sakamdeblo organos pasat samshvenebs. Tbilisis meriam plakati 26 maisistvis gamoakra. Saakashvilis kveqnis pirvel mshenebulad gamotsxadebas ukve uzodes Turkmenbashis gza. Parliament is shown by the banner of Tbilisi's mayor, Kartul Mosakhleobas, English or Nazirat Snobstrom, Saakashvili, who are Anas Khelakhla Ashenebs. Საქართველოს ამ მეწოლობის აღლომი გამართა 26 მაისს და თვითონ კონკრეტულად ეს ბანერი გულისხმობს წარმატებულ პროექტებს, რომელიც მოხვდა ეგრეთ საერთაშორისო პუბლიკაციებში. Ქვეყნის შენების არნახულ მასშტაბებზე საქართველოს პრეზიდენტმა 6 მაისს გორში პოლიციის აღლომზე სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა. 10 საუკუნე დავით აღმაშენებლამდე და 10 საუკუნე მას შემდეგ საქართველოს არ უნახია კონსოლიდირებული იმ ეპოქისთვის თანამედროვე სახელმწიფოს შექმნა. Ჩვენ ეს ყველამ ერთად მოახერხეთ ყველაზე რეკორდულად მოკლე დროში. Მინიმალურ დროში მაქსიმალურ შედეგებთან დაკავშირებით პრეზიდენტის განცხადებას ზაზა შათერიჩული ქვეყნის პირველი პირის საკუთარ თავში ფსიქოლოგიური დაურწმუნებლობით ხსნის. Აქ რა თქმა უნდა არის გარკვეული ტიპის კომპენსაცია, როდესაც ქვეყანა კარგავს ტერიტორიებს, ხო? Საჭიროა ამისი რაღაცნაირი გადაფარვა, არა? Არსებობს ისეთი რაღაცა, როგორც არის ისტორია. Შემდგომ პერიოდის. Ანუ გარკვეული აზრით ხდება თითქოს მომავლიდან უყურებს საკუთარ თავს. საქართველოს პარლამენტზე ინგლისურენოვან ბანერს პოლიტიკურ გოიმობად აფასებს პუბლიცისტი ბასილ მაღლაფერიძე. Შებაშფოთებელია ის ფაქტი და მიუთითებს ტენდენციაზე, რომ სულ უფრო ხშირად ლექსიკაში პრეზიდენტის და სახელმწიფო მოღვაწეების არის სიტყვა მშენებლობა და არა სიტყვა თავისუფლება. Da esim tomar rom şerahsen etro sonra çapşta kavşir şif şenemlobis tempit ki yarık o halk yok mu o pullar ama sonra tavuş kulebis nakle ve bitiko. Publicisti mi için etrom şenemlobis maşta ve bitsi ama ki sakat olus Avrupa istinatlat Türkmenistan'ı proa ahlobis.